გალომინაზე 6 წელს ვსწავლობ მეგასკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ფეხბურთი, მუსიკა და ცეკვა. აქედან ყველაზე მაგრამ მიყვარს ფეხბურთი. უკვე 1 წელია ვთამაშობ დინამო ბათუმში. თავიდან ფეხბურთზე უნდა და დედიკოს შევსრულებ. მე მეც ძალიან მომეწონა. მე ვთამაშობ დაცვაში, მაგრამ გოლების გატანაც მიყვარს. ჩემს კარიერაში მაქვს გოლი გატანილი 102. ერთი გოლი იყო ყველაზე ლამაზი. მოვატყუე და მე ასე გავწევურთი, მე იმ ვიბლატავე ცოტა, ვიბლატავე კი არა, მოვატყუე ადამიანს და დავარტყიდე გოლი შევაგდი. ერთხელ ისეც მოხდა, უნდა გამეტანა, მაგრამ ვერ გავიტანა. კარავი ჩარეელი იყო და შოვენას და ცოტა გამოტევებული იყო ორი უძრა და დავარტყიდე გოლი ვერ შევაგდი. ასეთი რამე დიდ ფეხბურთელებსაც იმართება. მე მინდა კონდეს წითელი ყვითელი ფორმა. უკან დაეწერო შვედიანი და რომინაც. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 22 ნომრით. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია რონალდო. საყვარელი გუნდია პორტუგალიის ნაკრები. ჩემი წვრთნელია ლუკა ბალაძე. ის არის ჭკვიანი, ხეარული და ასე შემდეგ. ძალიან კარგი ფეხბურთელია, მაგრამ მე რო გავიზრდები დიდი, მე უფრო კარგად ვითამაშობ. ფეხბურთის თამაშს ვაპირებ 22 წლამდე. მე ვიმუშავებ მაღაზიაში, ფულებს სავაგროვებ და ბევრი ფული მექნება. ბევრი ფული რომ მექნება, ვიყიდი iPhone-ს, Lamborghini-ს, მანქანას, კიდევ PlayStation-ს, მაგრამ მაქვს კიდე მეტი არაფერი. მე კიდევ მიყვარს მუსიკა და დავდიოდი მუსიკას, მაგრამ იმიტომ გამოვედი, რომ შემეზარა მუსიკა. ცოტა ზარმაცი ბიჭი ვარ და მუსიკაში არ გამიმართლა. ისე კი მინდა პიანინოზე დაკრა ვიცოდი. სამაგიეროდ ძალიან მიყვარს ცეკვა. ერთი წელია ვცეკვა ცერულში. ცეკვაში ძნელია ილეთების სწავლა, ადვილია გოგოების ყურება. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ილეთია ეს. კონცერტი არ მინდა, იმიტომ რომ მეზარება ცეკვა. მე მაქვს წითელი ჩოხა და ძალიან მიხდება, მაგრამ კონცერტში ჩავიცმო შავა კოსტუმს. ჩემი აზრით რომ მოვიყო ვიქნები 40 წლის. შვილებს დავარქვევ ანანოს, გიოს და იას. ჩემ ცოლს დავარქვევ ანას. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ ზედმეტი ხარჯია. უნდა აჩვიღო ბეჭედი და კაბ და ასე შემდეგ. ჩემი ძმა 4 წლისაა და შეყვარებულს აჩვქა ბეჭედი. ახლა ის შეყვარებული აღარ. გამოვიდა რომ ბეჭედში ტყილად დავხარჯეთ ფული. მეყვარს ჩემი სკოლა, იმიტომ რომ კარგი მასწავლებელი მყავს და მეყვარს სკოლა ძალიან და კარგი კლასელებიც არიან. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია რუსო მასწავლებელი, იმიტომ რომ ძალიან კარგად გვასწავლის მათემატიკას. ჩემ კლასში ყველაზე ხიარული არის სანდრო თურმანიძე. ყველაზე ძლიერია ალექსანდრე ძნელაძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპათიური. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე ფეხბურთელი. თუ ფეხბურთელი ვერ გამოვალ, გამოვალ მოცეკვავე. ბავშვობაში მინდა და გამოსული ვიყავი ბასტებუბული. 4 წელს რომ ვიყავი და მაშინ დავდიოდი ბასტებუბულში. ბასტებუბულში ერთ მაგარ სიმღერას ხეროდი. პიპი, მოდის ავტო, პიპი, განავარდო ზოლი, მე ვარ ნაბინი, პიპი. ახლა მინდა ვიყო 30 წლის, იმიტომ რომ ტელეფონში PUBG ვითამაშო. სახლში ცხოვრობ მე, დედიკო, მამიკო და ჩემი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა, ერთი და. ჩემი ძმა არის 4 წლის და ქვია გუკა ნომინაც. ის არის მოუსვენელი და ცელკი ბიჭი. ჩემი აზრით გუკარო გაიზება გამოვა გემის კაპიტანი. მამიკო არის სიმპატიური და საქმიანი. დედიკო არის ლამაზი და ყველაფერს გვისრულებს. აკეთებს ყველაზე გემრიელ საჭმელებს. ჩემი საყვარელი საჭმელებია წვრიანი და კარტოფილი. ჯადოსნური ჯოხინო მქონდეს გავაჩენდი მანქანას. სამგზავროდ მინდა წავიდე პორტუგალიაში. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone. ჩემ შეყვარებულს მინდა ვაჩქო მაღალ ქუსლიანი ფეხსაცმელი. წინა ბავშვმა დამიტოვა კითხვა. როდის თავდება ბავშვობა? ბავშვობა თავდება 6 წლის ასაკში. მე ძალიან დამენანა ჩემ ბავშვობა რომ დავთავდა. შემდეგ ბავშვი უტოვებ კითხვას. რა არის ბედნიერება? ჩემი აზრით ბედნიერება არის საჩუქრები
სიყვარული ხელოვნება, მათემატიკა და ასე შემდეგ. როგორ ბედნიერი ადამიანი.